მოგესალ მებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. დღევანდელი დღე არის გამორჩეული დღე, ჩემო კარგებო. 1000 წლეულში რომ ერთხელ არის აი ასეთი დღე, ისეთი დღეა დღევანდელი დღე. 2022 წლის 02 22 რიცხვი. ეს არის სარკისებური ციფრები. თუ გინდათ მარჯვნიდან წაიკითხეთ, თუ გინდათ მარცხნიდან წაიკითხეთ, მაინც გამოდის 2022 მეორე თვე 22. როგორც იკითხება ეს ციფრები სარკისებურად, აი ისე სარკისებურად იქნება სამყაროს მიერ გაგებული ჩვენი ყოველი სიტყვა, ჩვენი ყოველი ნაფიქრალი, ჩვენი ყოველი ნამოქმედარი დღევანდელ დღეს. ასე რომ დღევანდელი დღე არის ერთგვარი მაგიური დღე. მაგიური დღე და რა უნდა გავაკეთოთ დღევანდელ დღეს? ესე იგი, ნუმეროლოგები ამ თარიღს უკავშირებენ კარმულ მოვლენებს, რამაც შეიძლება რადიკალურად შეცვალოს ადამიანის და სახელმწიფოს ბედიც კი, წარმოგიდგენიათ? ასტროლოგები აღნიშნავენ, რომ ეს არის ყველაზე ენერგიული, ენერგეტიკული დღე, ენერგიებით, აი ძლიერი დღე, ენერგეტიკული თვალსაზრისით. არამხოლოდ 2022 წელს, არამედ მთელ საუკუნეში. ამიტომ გეუბნებით, რომ დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. ეხლა როგორ უნდა მოვიქცეთ, ჩემო კარგებო, დღევანდელ დღეს? უნდა ვიყოთ საერთოდ პოზიტიურად განწყობილები. ყველაფერი კარგი უნდა ვიფიქროთ, უნდა ვაკეთოთ სიკეთე, სიყვარული. უნდა ვიყოთ მიმტევებლები. თუ ვინმეს ვაწყენინეთ, უნდა მივიდეთ, უნდა ჩავეხვიოთ, უნდა დავუმეგობრდეთ, უნდა შემოვირიგოთ ხალხი. გესმით? ყველაფერი კარგი უნდა მოვიმოქმედოთ, რომ სამყარომ დაინახოს ეს და ჩვენ სარკისებურად დაგვიბრუნდეს ეს ჩვენი ნამოქმედარი, ხომ გესმით? სარკისებურად. ესე იგი, ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ დღეს? დაიმახსოვრეთ დღეს საღამოს 22 საათზე, 22 წუთზე, 22 საათზე და 22 წუთზე. აი ესე დაანთებთ სამ სანთელს. გექნებათ წინასწარ მომარჯვებული ფურცელი, კალმისტარი და აი ესეთი ზარდახშა. Ну, თქვენ თქვენებური ზარდახშა გექნებათ, მე ესეთი მაქვს. ხო. აი ესე. და რას ვაკეთებთ? და უნდა ჩამოვწეროთ ახლა ამ ფურცელზე ჩვენი ოცნებები, ჩვენი ფიქრები, ჩვენი გეგმები, რაც გვინდა რომ შესრულდეს, ხო, უახლოვეს მომავალში. აი როგორიც გვინდა ჩვენი მომავალი იყოს. თუნდაც ჩაფიქრებული პიროვნება, რომ ვიღაცას უნდა რომ დაუბრუნდეს ეს პიროვნება, ვიღაცას უნდა რომ ვიღაც უყვარდეს, გესმით? აი რაღაც აი ესე რადიკალურად შეიძლება შეიცვალოს თქვენი ცხოვრება, გესმით? აი ამ დღევანდელ დღეს, აი ამ ჩანაფიქრების საფუძველზე. აი მაგალითად პირველი ჩემი ოცნება, მაგალითად ოცნება რა, ნუ გეგმა,
მიზანი, დასახული რაღაცა გეგმა. მაგრამ ეს არ უნდა იყოს ძალიან აბსურდული გესმით, ეს უნდა იყოს მიღწევადი ადამიანის მიერ. მიღწევადი, აღ ზაპრული და რაღაცა ისეთი, რა იო კოსმოსში გავფრინდა და რაღაცა ისეთი კი არა. Უბრალოდ აი თქვენ რაც გტკივათ აი ეხლა, რა პრობლემაც გაქვთ, როგორც გინდათ რომ წარიმართოს თქვენი ცხოვრება, ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯების გადმოდგმა, ოჯახის შექმნა პიროვნებასთან და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ უამრავი რაღაცის ჩამოწერა შეგვიძლია, ხო? Ну მე ჩამოვწერ ასეთ რაღაცას, მაგალითად მინდა ადამიანებს ვუყვარდე. Минда адамянებს ვუყვარდე. კი ბატონო. გესმით? Минда адамянებს ვუყვარდე, იმიტომ რომ მე მიყვარს ადამიანები, გესმით? და მეც მინდა რომ მათაც ვუყვარდე. შემდეგ მინდა წარმატებული ვიყო, რადომაც არა ყველას უნდა. მინდა რომ წარმატებული ვიყო. ვიყო. ესე. შემდეგ კიდევ რა შეიძლება? მინდა რომ საქართველოსი დაალაგდეს სიტუაცია, გესმით? აი მინდა რომ საქართველო გაძლიერდეს, ხალხი იყოს ბედნიერი საქართველოში, ქართველები, საქართველოს მოქალაქეები. აი რაღაც აი ესეც მინდა ჩავთო. დავწერ. მინდა რომ საქართველო გაძლიერდეს. რატომაც არა. ხო, კიდევ ძალიან მინდა რომ ადამიანების გულებში სიყვარული უფრო მეტი იყოს ვიდრე ღვარძლი, აგრესია, შურისძიება, გესმით? მინდა რომ აი სიყვარულით იყოს სავსე გულები, ადამიანთა გულები, რომ აი პატარა ისიც კი არ იყოს, რა ქვია, კუნჭული, სადაც შეიძლება დაიბუდოს ბოროტებამ. მთლიანად სავსე იყოს ადამიანთა გულები სიყვარულით. აი ეს მინდა. მინდა რომ ადამიანთა გულები სიყვარულით იყოს სავსე. სიყვარულით იყოს სავსე, ავსებული იყოს სიყვარულით. ესე. შემდეგ ვინატრებდი რომ პლანეტა დედამიწას მაგალითად ადამიანებმა მოუარონ, ფლორას, ფაუნას უფრო მეტად მიაქციონ ყურადღება, ცხოველებს, ფრინველებს, ფლორას, ფაუნას, ბუნებას, პლანეტას, ხო? უფრო მეტი პატივისცემ. აი ესე იგი აქედან გამომდინარე ასეთი სურვილი მექნება რომ ჩვენი პლანეტა იყოს უფრო მეტად დაცული ადამიანების აგრესიისაგან და უფრო მეტი სიყვარული ქონდეთ ადამიანებს პლანეტა დედამიწის მიმართ. მე ყოველ შემთხვევაში აი ასეთი ფიქრები მაწუხებს და თქვენებური ფიქრები გაქვთ. ესე იგი პლანეტა დედამიწის გადარჩენა ფლორა და ფაუნის გადარჩენა და დაცვა. ხო, კიდევ რა შეიძლება აქ? Ну, კიდევ აი უამრავი რაღაცის ჩამოწერა შეგვიძლია. Ну, დაიძაბებით. აი ასეთნაირად, ну, იფიქრებთ იმაზე, რომ აი ხლა შემეშალოს ახლა ფორმულირება და რაღაცა. Ара, აი თქვენი გულიდან, ხო, აი თქვენი სულიდან, თქვენი გულიდან რასაც ინატრებთ კონკრეტული ადამიანის დაბრუნება მაგალითად, ხო? აი მაგალითად ვინ ვთქვათ ახლა? Ну, мамакацებისთვის ვიღაცას მაგალითად ნია უყვარს, ხო? აი ნიას ვუყვარდე. შევუყვარდე ან და შევუყვარდე ჯობია. ნიას შევუყვარდე. დაინახოს ჩემი მისდამი სიყვარული. აჰა. დაინახოს ჩემი მისდამი სიყვარული. და აი ასეთნაირად, ხომ გესმით? ან და ვიღაცას აწუხებს მაგალითად ფინანსური პრობლემა, ხო? აქაც შეიძლება ესეთი ფორმულირებით, რომ მინდა რომ ფინანსური მდგომარეობა გამომისწორდეს. გამომისწორდეს ფინანსური მდგომარეობა. გამომისწორდეს ფინანსური მდგომარეობა. აი ნახეთ, რამდენი სურვილები აქვს ადამიანებს, ხო? გამომისწორდეს ფინანსური მდგომარეობა. ან და ვიღაცას აინტერესებს კიდე სამსახურის შოვნა, ხო? გამომიჩნდეს კარგი შესაფერისი სამსახური. მაგალითად, აი ესეც შეიძლება.
გამომიშთეს შესაფერისი სამსახური, რატომაც არა, რატომაც არა. ხო, მოკლედ, აი ესე იგი დღევანდელ დღეს 22 საათზე, დღევანდელ დღეს 22 საათზე. ესე იგი დღევანდელი დღე შეგახსენებთ. ეს არის სარკისებული თარიღი 22/02/2022 წელი. 6-2-იანი ხალხო, თუ გინდათ მარცხნიდან წაიკითხეთ, თუ გინდათ მარჯვნიდან წაიკითხეთ, მაინც 2022 გამოდის გესმით. ეს არის სარკისებური სარკისებურად ირეკლება აი ეს ციფრები და ჩვენი აი ეს ოცნებებიც და ჩვენი ფიქრებიც აი ასევე სარკისებურად იქნება აღქმული სამყაროს მიერ. ასე რომ დღევანდელ დღეს როგორც გაატარებთ, დღევანდელ დღეს როგორ განწყობითაც გაატარებთ, ისე გაგრძელდება მომდევნო წლები და წელი, რაღაც აი ასეთნაირად. მოდით იცით რა არის, ლამაზი რიტუალია და თუ რთული არ არის, გავაკეთოთ. რატომაც არა. ჯერ ისედაც მარტო დღევანდელ დღეს კი არა. საერთოდ ესე უნდა ვიყოთ ჩვენ. სიკეთე უნდა გავცეთ. სიკეთე ჩვენი მტრების მიმართაც კი უნდა მივიდეთ, უნდა შემოვირიგოთ ჩვენი მტრები, უნდა შემოვირიგოთ, უნდა გავათბოთ მათი გაყინული გულები, მათი გაყინული სულები და გავაღვიძოთ მათში ადამიანობა. რატომაც არა. იცით როგორ ხულებს დავიწერთ ჩვენ სამყაროდან, აი ასეთი ჩვენი მოქცევით, რომ ვიღაცას გავუთბობთ და გავულღობთ გულს. როიცოდეთ სამყაროს როგორ გაეხარდება. დღევანდელი დღე მოდით გავატაროთ აი ასეთ სითბოში, ასეთ მეგობრობაში, მოკითხვაში. ვისაც არ უნდა ჩვენი მოკითხვა, ჩვენ მოვიკითხოთ. ჩვენ შევახსენოთ ჩვენი თავი და მათ გაუკვირდეთ, რომ აი მე არ მახსოვს და იმას როგორ გავახსენდი. გესმით? ვიყოთ მისაბაძები, ვიყოთ ინიციატორები რაღაცა კარგის, სიკეთის. ჩვენ თვითონ წარმოვაჩინოთ ჩვენი თავი სიკეთით, გესმით? სიკეთით. იმითი კი არა, რომ მაინცდამაინც GP ვიყიდოთ და მაგარი სახლი ვიყიდოთ და ეს არ არის თავის წარმოჩენა. ეს არის ფულის წარმოჩენა, რაღაცა და საკუთარი რაღაც მატერიალური ძალების წარმოჩენა. ვის ვუჩენთ ამ ვისთვის გვინდა, ხო? ვისთვის? ვის ვეთამაშებით? მე მთავარი არის ადამიანობა და აი ადამიანობის წარმოჩენა და ერთმანეთს ვაჩვენოთ სითბო, სიყვარული, მეგობრობა. დღევანდელი დღე კიდევ გეუბნებით, არის საკრალური დღე, არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე და ეს დღე ჩაიყაროს საფუძვლად უამრავი ადამიანის გამოსწორებას, მოტრიალებას სიკეთისკენ და სიყვარულისკენ. და დამიჯერეთ სამყარო, გეტყვით მხოლოდ მადლობას ყველა დონეზე. თქვენი ბიოველი ხომ გასუფთავდება, გაძლიერდება თქვენი იმუნიტეტი, გაძლიერდება და გაჯანსაღდება თქვენი სული და თქვენი ფიზიკური სხეული. რაც უფრო მეტ სიკეთეს ჩავიდენთ, რაც უფრო მეტი სიყვარული დაგვივსებით, მით უფრო გავძლიერდებით, მით უფრო გავიზრდებით მენტალურად, გესმით? მით უფრო მეტად შეგვეწყობა ხელი სამყაროდან, შემოკარგებულ უფრო მეტი მადლი გატმოვა ჩვენზე. გესმით? აი ახლა მე, ნუ აი ესე მაგალითისთვის, ხო, ჩამოვწერე ეს ჩემი ოცნებები, ჩემი ნატურები და ასე შემდეგ. ხო, ახლა ამას მე დავკეცავ ესეთნაირად. შეგვიძლია ზედ დავაწეროთ კიდევაც დღევანდელი თარიღი. დავაწეროთ 22/02/2022. სასწაულია რა. ნახეთ რა ლამაზი ციფრია 22/02/2022. აქედან რო წავიკითხოთ, აქედანაც იგივე იკითხება. იცოდეთ? ესე იგი, არა, პირიქით, ესე იგი სარკისებურად თუ წავიკითხათ, ესე იგი ეს რო შევაბრუნოთ, ხო, 2022 და ასე შემდეგ, სარკისებურად იკითხება. ხო, მოკლედ, აი ესე როგორც სარკისებურად იკითხება აი ეს ციფრები, მოკლედ და კონკრეტულად ჩვენი ნაზრევით ესე სარკისებურად აგვისრულდება. ბუმერანგის პრინციპით დავიბრუნდება ყველაფერი სიკეთე. სიკეთითვე.
ამიტომ დღევანდელი დღე შეგვეციოს ხალხმა ესე სიკეთით და ბედნიერებით, წარმატება ქონოდეთ, ბედნიერება ქონოდეთ, დაწყვილებული ყავით და დიდი სიყვარული ქონოდეთ, ჩემო კარგებო. აი ასეთნაირად ზარდახშაში მოვათავსე ეს ჩემი ჩანაფიქრი და შევინახავ ისეთ ადგილზე, სადაც ნუ არ მიუწვდებათ ადამიანებს ხელი, ბავშვებს, ახლობლებს. ეს არის თქვენი ჩანაფიქრი, ხო? აი ასეთ დღეს შესრულებული, ასე ვთქვათ, ეს რიტუალი. ესე იგი, გექნებათ სამი სანთელი და ამ სამი სანთლის სხივზე ჩამოწერთ აი ამ თქვენ ნატრებს. ასეთნაირად შემოკარგებო, ესე იგი, გასწავლეთ დღევანდელი დღისთვის 22 საათზე და 22 წუთზე სამი სანთლის ფონზე ჩამოწერთ ფურცელზე თქვენს ნატრებს და შეინახავთ აი ასეთ ზარდახშაში ხელმოუწვდომელ ადგილას და იქნება იქ. და ეს იმუშავებს ეს პროგრამა და გარდა ამისა დღევანდელ დღეს ეცადეთ რომ გამოხატოთ მეტი სითბო, მეტი სიყვარული, მეტი მოთმენა, მეტი მიტევება და მეტი შემორიგება. ეცადეთ რომ შემოირიგოთ ადამიანები. შემოირიგოთ, იმიტომ რომ ეს მერე თქვენ დაგიბრუნდებათ გესმით ბუმერანგის პრინციპით. აი მტრები მოვლენ და გადაგეხვევიან და დაგიმეგობრდებიან გესმით. აი ყველაფერს რასაც თქვენ დღეს გააკეთებთ, ხო, კარგს, ყველაფერი დაგიბრუნდებათ თქვენ ბუმერანგის პრინციპით. ეს რა მაგარი იქნება, ხო? აი ყველაფერი, აი სიყვარულს გამოსცემთ, გამოამჟღავნეთ სიყვარულს, სიყვარული დაგიბრუნდებათ. სითბოს გამოამჟღავნებთ, სითბო დაგიბრუნდებათ ადამიანებისგან, გესმით? ცხოველებს დააპურებთ, ისი მათაც ეყარებით, გესმით? აი ბუნებას, ფლორას, ფაუნას ეყარებით გენაცვალე, გესმით? იმიტომ რომ ეს ყველაფერი, ცხოველებიც, ფრინველებიც, ფოთლებიც, მცენარეებიც, ეს ყველაფერი არის ენერგია. ენერგია, ენერგეტიკული არხები აქვთ მათაც. ჩაკრები, ცხოველებსაც აქვთ ჩაკრები, რა თქმა უნდა, და აი ეს მადლი, რომელიც გადმოდის მათზე, ხო, თქვენზედაც გადმოვა, გესმით? აი ეს მადლი, ეს სიკეთე და ეს ყველაფერი ერთად უკვე, აი ამდენი მადლი უკვე დიდ სიკეთეთ იჩენს თავს თქვენს ცხოვრებაში ისეთ დროს, როცა თქვენ წარმოდგენაც კი არ გექნებათ და გაგიკვირდებათ, რომ რა კარგია, აი მე რომ მაშინ ესე გავაკეთე, მე რომ მასთან ესე გავაკეთე, მე რომ აი ამ ცუგას ვაჭამე, მე რომ აი ეს მოვი გავაკეთე და ესე გადავარჩინე ეს ცხოველი, აი ეხლა მიფასდება. თქვენ იტყვით აი ამ სიტყვებს, გესმით? ამიტომ დღევანდელი დღე მოდით იყოს გამოსწორების დღე, იყოს სიყვარულის დღე და იყოს ბოროტების დამარცხების დღე. ყველამ ვილოცოთ ჩვენი ქვეყნისთვის, ერთმანეთისთვის, ადამიანთა სულების გადარჩენისთვის, ადამიანთა გულების სიყვარულით აღსისთვის და პლანეტის გადარჩენისთვის, გესმით? რომ ყველას ადამიანებს, ხო, ადამიანების გულები აღივსოს სიყვარულით, გესმით? და ბოროტება აღარ იყოს. ვინატროთ ყველამ ერთად დღეს 22 საათზე და 22 წუთზე ვინატროთ, რომ ადამიანთა გულებში დაინერგოს და ჩაინერგოს, კარგად ჩაიტუმბოს სიყვარულის ენერგია. ისე ჩაიტუმბოს, რომ იქ აღარ იყოს ადგილი ბოროტებისთვის, გესმით? აი ეს, აი ერთ-ერთი სურვილიც იყოს ეს. დანარჩენი თქვენ ჩამოწერეთ თქვენი სურვილები. აი ესეთნაირად შემოკარგებო, დღევანდელ დღეზე არ შემეძლო რომ აი ესეთ ინფორმაცია არ მომეწოდებინა და რომ არ მეთქვა თუ როგორ უნდა მოიქცეთ დღეს საღამოს თბილისის დროით 22 საათზე და 22 წუთზე სურვილების ასრულების საათი და წუთი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისმფარველობა, სამყაროს თანადგომა და სურვილების ასრულება. მომავალ შეხვედრამდე.